ხუცეს სწორი აზროვნები სულები. კარგი დათო შეკითხები და კლარა გონჩენსკა ყველა შეკითხები და ვისაც შეკითხები ექნება დღევანდელი სიტუაციის გარშემო აინტერესებს და მეც ხო ამ ბოლო პერიოდში მასმედიის ტელევიზიის საშუალებით ხედავთ განსაკუთრებულ უარყოფით დამოკიდებულებას პატრიარქის და განსაკუთრებულ მეუფესვრი დონეს მიმართ და შეიძლება მასთან დაკავშირებით. ნახე რა არის საქართველოს ხალხო. ხო ხედა უკვე არიან ძალები აი პოლიტიკოსები და ზოგიერთი მას პოლიტიკოსებს ვერ ვიტყვი ამას ვთა არაკეთილისული ხალხი არიან, რომელიც პოლიტიკას მიწმაცნობი არიან. აი რესპუბლიკელები კი არა მარტო არიან ზოგიერთ ძალებიც. და ეს არიან ბევრი პრესის ორგანოები, ტელევიზიისა. რომლებიც სწორედ აღარ მალავენ უკვე და საშკარაოზი გამოვთ თავიანთი თავი თუ როგორი ზიზღეულ ეკლესიის მიმართ. შეიძლება რომ ეკლესია ყოველას მოგესალმება ჩემო ხალხო ესა ცოცხალი შეეული მისი ურად სახე ქრისესი ესა ეკლესია სწორედ უძლებელი სადაც წერია სახარებაში კლდესაზე და აღვაშენ ეკლესია და მჭედი ჯოჯოხეთზე ვერერეოდის მას და იმხელა გაუკმარტებული ადამიანები აი ზოგიერთი მათგანი აი განსაკუთრებით ერთ-ერთი გამოვიდა ახლებიან იქ აგეცინება ონისტი ხაროსანიც იყო და რა ვიცი და თავის ბაგები თქვა ესიტყვები მაგრამ სფერული მხრი უკვე ეგუძოდნენ ტექნიკურად ამას მე ვეცები მე შევეხები მაინც ამას დედა ეკლესიას და ეს მავანი ასავლია დღეს ეკლესიის მესიურს პატრიარქიმა თუ როგორ უნდა მოიქცე და როგორ უნდა გააკეთო ესა თავხედობა ესა უიცობა ეს არის სიცხე ტერსაროსულება ეს ვინც არ უნდა იყოს ეს სასულო პირი თუ მით უმეტეს სასულო პირს უფრო მეტი მოეთხოვა და რატო ხდება დღეს უა ესე აბობოფრებული ძალები მეორე წინა ცხოვრებაში რო ნახო ჩემო ხალხო ნახო თუ რა ხელა ძალა აქვს სწორედ წმინდათა როცვას და მით უმეტეს აპოკალიფში როდესაც წერია ამოასხავ გულშეყვა თავისი პირიო რათა ჩაყლაპოსო აი ეკლესია დედაკაცია საუბარია ეკლესიაზე მიგვითითებს ანდრე კესარილი გააგო მიწა პირდა შთანთქა ის და მიწაზე განმოტებაში უწერი ესა დედამიწაზე წმინდანების მე რავლენი ლოცვით ქარწყლებს ყოველი გურუტებო ამიტომ შო რომელიც უფრო ემატკერობა და მე სხვა შეურაცხყოფ როგორ გიგაძება მაგრამ რომელიც უფრო კომაკოს უფრო მეტად შინაგანი აი ღვთისგან რაღაცნაირი აქვს ეს უკვე გამოძახილი და აქვს ძალიან დიდი ლოცვები არა მარტო მეუფეს პერიოდის მიმართ არიან და პატარის მიმართ არიან ძალიან ბევრი უმთავრები არის რომელსაც ესენი ვერ დანებენ და სხვადასხვა თეთრი ხელთათმანებით და თეთრებით ნებრძვიან ისინი და ზოგს რავის რომ მიეთქმა თქო შურსუპლავენ და ათას რაღაცებს დამწარებენ ამ წუთის როგორში მაგრამ ეს წუთის როგორი გულტიპის ეს ადგილზე უბრალოდ სამუშო ვისაც ის უყვარს ჩემი პირსი არ არისო და არც უყვარ ეს სოფელ და მადლობა ხმას და ეგუძიან იმიტომ რომ ბევრ ცხოვრებაში ვიყო ნახო აი ესეთი დიდი მლოცველი ადამიანები აჩერებენ ბოროტებს და კოჭავენ მას და ამიტომ სულელდებენ შემო და მისი მეშორებით მათ აყეფებს აი ესეთი იყო ძალიან ბევრი ცხოვრებაში და ახლა მე ერთი რამე ჯერეთი რომ მადლობა ღმერთს რამოდენიმე ხანი ადრე ვარ ნაყოფი საპატრიარქოში და რომ ნახოთის თუ რა სულის კეთება იქ თუ როგორი ლოცვა აქვს უცხოდეს თავის საპატრიარქოში დღედაღამისი ლოცვები აქვს ასეთივე დღედაღამისი ლოცვები აქვს მეუფეს პირდაპირ აი მე მაგათი მეუფეს პირდაპირ ძალიან კარგად ვიცი რომ ამით ვიყვი როგორც ჩემ მეუფე კალისეთეს ხელში ვარ გაზილი ასეთივე ჩემ დიდი პირად ცხოვრებაში ამ პირობა ძალიან დიდი ღვაწლი აქვს და რო ნახო ჩემო ხალხო მათი ეს როგორი ხალხია იცი საქმეები ვინაც ყოს და აღასრულოს, იმიტომ რომ ეს მარტო კი არ ამბობს, არამედ კიდევაც ამბობს და აკეთებს. აკეთებს და კიდევაც ამბობს. ამიტომ რომ მათ სიტყვას არ ძალა და როცა ძალა აქვს, ეს წვავს ამბობდებას და რო წვავს, იმიტომ ყველი. და გინდა ნინო წმინდაში.
სადაც ძირითადი ზალა, აი ესეც ყველაფერი ღვთის წყალობითა, ჩვენი პატრიარქის გვერდში დგომით არის. რომ ეს უპატრონო ბავშვები, რომელიც გაჭირებული ხალხი და ესეთ ყველა გაჭირებული ხორცეებმა რა სულიერ დახნებული ახლა ვინაიდან ყველა ნამდვილ თავშესაფარში არიან, რომ ახო ისე არიან ჩართული ამ ღვთისადიდებელში, დღედაღამე თავის პერსონალით, აი მომსახურე პერსონალით, დღედაღამე ლოცვაში არიან. ასე არის ხიჭაური, ასეა ხულოსი. ესე იგი, ეს იზალები არიან, რომლებიც აჩერებენ ჩემო ხალხო აქეთ ერთ დიასპორას, რომელიც თავის ხელთ მონებ თეთრებს უნდა თროვით, უნდა ცებზულოს და ეს ვერისვენებდნენ და ვერცისვენებდნენ დღეს მონოვიზიტები და ამიტომ ეზალებს და ეზალების წარმომადგენლებს გახვიან და როგორც ეს ამიტომ მეურის პირიდან თუნდაც და მეორე სწორედ ხიჭაური თავისულვე დატვირთვა ის იყო, რომ ადრე იყო თურქეთის საწინააღმდეგო ბაზა სამხედრო თვალსაზრისით და ამიტომ სულიერი ბაზა შეგვიდა ჩვენ ღვთისმშობელმა დედამ და აქ არის ისეთი ძლიერი ლოცვა დღე ესე დღედაღამე როიტყვი რომ აი ეს მადლია ჩემო ხალხო რომელიც სწორედ აყვირებს ამ ადამიანებს და აყვირებთ მათ უკან დგომ ეშმაკს რომელიც ვერიდან ვერასრულებს ის ამ ესენი უშლიან ხელს აბა ვინც უშლის ხელს იმაზე დაიწყებს აყვირებს გასვლა ახლა ჩემნაირებზე და უბრალოდ ხალხზე კი არ დაიწყებს გასვლა და მიუხედავად პირიქით უნდა შეხედო ეს ზალები რომელიც უნდა სასურველდასაც ეხუტებია იქ უნდა გაურბოდეს და გეშინდეს ამიტომ წერია როდესაც ანტიქრისტე გამოჩნდება ბევრი სასურველ და ზალი გადაგო მათ ხარეს და რატო ამიტომ მათ თვალებში იქნება რამოდენიმე რა ერთი ქონებით სახურება ეშმაკისადმი მეორე დოლარები იქნება თვალებს და მესამე უკვე თავისთავად რაღაც ამ პარტამულ სენესგა როცა არიან შეიძლება თვითონაც ადამიანს მაგრამ აი ეს ამიციური თვით აჯერებები ხიბლი რომელსაც აი არის თუნდაც ამოდენია უნდაები ახლა რომ ნახო იმ ხელა თავხედები რომ გამოდიან თუ ტელევიზორში და განიკითხავს ეს საწყალი ეს სულ არ მე და ხა სახელები მე თან შეوندო და პატიოს ასეთ დემტავებს ამგეზე წერია ჩემო ხალხო პირდაპირ წერილებში მაგათაც აი წინასამეთყოლობაში პერობლის ამ გითხავს ვიხილეო სასურველო და ასედა წერია ჯერ წერია ასეთ რამე ვიხილეო ქართული ერის ხსნაო რომ მეთმო ჩადო დედა ეკლესიაშიო და მის პატრიარქიო და ის გააღებს ამ ბედნიერებს მაგრამ ქართული ერიო ეცდება აი ამ კართან არ მივიდეს და ამიტომ ბედნიერებს ალბათ უბედურება ეცვი აი მასო სიტუაციით ეს და მეორე ვიხილეო მეო სამყოლოდაცი როგორც ვითარცა ძაღლი მიხებდნენ პატრიარქსო და უნჯობ ეს იყო ართაბადებულიყვნენო იმ ხელა საჭირ საიტებენო ეს მათმა იკითხო ჩვენ უნდა გვეცოდებოდეს მტერს არ უსწრებ ამას კაცი რო დღეს აპატიოს მეთმა და თავიდან ბოლომდე იყვებებოდა თვითონაც და პოლიტიკურ ასრულება გააგაი პოლიტიკური პროცესის სიმახინჯე გააჩნია და ეს ძალიან საშიში და საცუდავი ხალხია მაგრამ საშიში უფრო მეტად თავის თავისთვის. იმიტომ რომ სერია წინასამეთყველებაში ესე სრულდება. და სერია ისიც ჩვენი ნუგეშინისება რაც არის რომ აი პირველ პერიოდებში მიცემული ქონდა ძალაუფლება და აი მიეცათ რათა აწარმო ომი წმინდანებზეო და გამოიმართონ ეს იყო უკვე ჩვენ ტერიტორიაზე. პროსაბჭოთა კავშირის ერთეულზე და ჩემთვის უფლებას გადავდეს. ხოლო აწიწო მეორე მხარე გვწერია ჩვენ. დაეო ისინიო შეებრძლობიან ქრისტეს და მის ეკლესიას და ქრისტე გამოიმარჯვებს რამე თუ ის არის უფალ-უფალ და მეფე-მეფე და ვინც მასთან არიან მოწოდებული რჩეული და ერთგული ნახე ამიტომ ვინც დედა ეკლესიას ახარ ვინც ქრისტეს ახარ ქრისტე ხო მაძლეველია ყველა პროტებისა შენ ისინი უნდა გეშინდეს რა უნდა გიყოს მას შენ პირიქით ესენი არიან რომელიც ხეფენ პირიქით აქ უნდა დაინახო ვისთან ამად უფრო მეტად ჩაიხოტო ვის ებრძვიან უფრო მეტად მათ უნდა ჩაიხოტო შენ ეცადე არ უნდა გამოგო თავი პატრიარქის კალთა ქვეშ რატო იცი ჩემო ხალხო ქრისტეს სახე არის ეს კაცი ჩვენთვის მეტყვა ეს ასე მოგვიგონა და იცოდე ამ ადამიანს ეს ბოროტება ღერთ მას ვერ გაუცვლია იმიტომ რომ ღვთისნება ეს ასე გამგე აი ჩვენ ახლა ხუში წილს მივედით და მადლობა ღმერთს რომ აი მადლობა იმ პიროვნებებს, ვინაც ეს კარგი ფილმი გადაიღო, თუნდაც ექვთიმე ღვთისკაცის შესახებ
და ხო ხედავ როცა ადამიანი ხმეთანა ვერაფერი ბოროტება მას ვერაფერს ვერ ადებს ღვთისკაცი ღვთისაც კაცაც შემა ყველა ბოროტება ვინც აღუდგება ყველა დაიმხობა მისი მისიას ეს ყოველთვის შეასრულა მიუხედავად იმისა რომ ეს ეკლიანი გზა ჩვენ აუცილებლად გასაგებია ამიტომ უშაკოთ ეს არტება პირიქით ვინც უფრო დიდ ეკლიან გზას გაიგნის უფრო მეტი გვირმის მიერ ნასია ჩვენი პატრიარქის ოფისი და თუნდაც მეუფე სპირიდონი იქნება მეუფე კანისატებზანდება ეს თუ ყველა დიდი უდეთო ვისაც ეს ეკლიანი გზა გაზა ამიტომ ჩვენ არ უნდა გვიკვირდეს პირიქით ღმერთმა შედარებით ბევრამეში შეგვიმსუბუქა ხოლმე გადახედი ახლა პირველი ქრისტიანების როგორც ცოცხლად დაატყავებით შემოხალ მაგრამ ეხლა სხვანაირად დევნა დაიწყო უფრო ცფიერული შეფარული იმიტომ რომ შემოგვა შეხედა იმ პირველ მეოთხე საუკუნეში მან წააგ უნდა გიბაში რომ უზარმაზარი არმია შეიქმნა წმინდანებისა გააბრწყინდა თელი ეკლესია და ახლა ეკლესიაში უკვე სხვანაირად დაიწყო დაიწყო ასეთი რომ ცფიერული შემოაგდო თავის ფარისეული წმინდანები და უნდათ რომ თავის წაღზე მოსეს წაღზე ხოგაშო წერია მოსეს წაღზე დაჟე წინო ფარს ამგეს უნდა ქრისტეს წაღზე დააჯინო ფარსო წინ ამას ვერ მოესწრებ ეს დაიმახსო პირიქით ისინი ყველა სიცოცხლეში დაიტეხავენ თავს ვინ დღეს ამხედრა და ხან ვითომაც ახლა მანამდე რუსეთიდან საზოვდნენ დღეს ახლა იმ ზენ საზოვე ესა ჩვენი სამართლის ჩვენ უნდა ვისაზოვოთ სამდრო დასმა არც რუსეთიდან არც ამერიკიდან არც ევროპიდან მხოლოდ ეკლესიისგან ჩვენი საზოვე ეს უნდა იყოს ჩვენ ფესვები და უნდა ვისაზოვოთ ესა ჩვენი შესწობა ესა დამახინჯება გონებისა რომ ამ სფეროს ვითომაც ზოგიერთს გონიათ რომ აი თუნდაც მეუფე სპირიდონ ან მეუფე ჩვენი მეუფე იქნება და პატრიარქი რომ ჩვენ რატომღაც გვაქვს აი რუსეთის იმედი არავითარ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ის იმედი მაგრამ ჩვენ მიყვარს მართლმადიდებელი რუსეთი რა ამას წუთი მე მიყვარს მაგათ მართლმადიდებელი ამერიკელი იქნება თუ ევროპელი იქნება თუმცა ეს ბერძენი იქნება თუ ყველა სლავი ხალხი სერბები ჩემნაირი ისტორია აქვს ჩვენნაირი ისტორია აქვს მე სერბებს რატომ არ უნდა მიყვარს ის იმედი მე არ მიყვარს არა ამერიკელ და იმას ევროპელს მე არ მიყვარს ისეთი ქართველები აი როგორც იყო დღეს ამ ტელევიზიაში ნახე ზუსტად აი რესპუბლიკელ პარტიიდან ხალე გამოსული იმსაც სოდავს ამას ქართველი ქალის სახე არ ქვია იმას ეს გამტარი თავიდან ბოლომდე იყო ეშმაკის კაცი საცოდავი ეს ადამიანი ვენაცვალი იმენ ვაშასკეთს და როგორც ეს ლორთკეფანიძე იყო პირისპირ აი როგორი ამერ კაცებს ვენაცვალი გულს ფხანე იმენ ხალბატონებს ვენაცვალი კიდო აი საღინაძე იყო თუ არ ვიცი და კიდო სხვა იყო გადაცემებში ყველა იმ ვაშკაც კაცებს და იმის ესა ჩვენი სიამაყე იცოდი ამ ძალებს ჩვენ ძალებს ვერ ვერ მაგრამ სერია შემოხახო და ამას ჩვენ ვერ გადავაგოთ აი ამ პროცესების გამო ჩვენ ედგვარი ძალიან დიდ საჭიროში შევართ იმიტომ რომ ხედავ თემანდელი სიტუაცია პატრიარქმა როგორცა დაგორებული აი ქვას რომელსაც ძალიან ძნელი შესაჩერებელია მაგრამ მეტი შეაჩერებს მას ღვთისმშობლის ლოცვით მაგრამ ეს რატომ ხაიცი პატრიარქმა იმიტომ რომ ასე თქვა ჩვენმა დიდმა პატრიარქმა და ღმერთკაცმა მას ხოლმა ჯვარცმის დროს უფალო არაისათვის დამიტევე მე თანა ამები როგორ განმარტავ ნახე კიდე უფრო კეთ და კიდე უფრო თანა ღმერთკაცთან მეთის დატო იყო შეიძლება 200-აც მაგრამ ეს ხო სამომავლო ეკლესიის გაჭურების დროს როდესაც იქნება დევნა აი როდესაც იქნება მაგათ ანტიქრისტეს პერიოდი განსაკუთრებით იქნება სიცხეს მიაღწევს ადამიანები რომ ანდრია სალოსი ამბობს რომ ეშმაკსაც კი გაუკვირდება კაცთა ეშმაკობისაო და ეშმაკობას თვითონ ეშმაკიო კაცთაგან ისწავლია ეს პროცესი ვთხეს ჩვენ ისე გაცფიერდნენ რომ ამ სოროსისტები და აი ესეთი ბოდიში ანტიქრისტეს ძალები რომლებიც დღეს უკვე თავენ გამოდიან და შეთითო დაფინანსებენ რომელსაც მილიარდობით აფინანსებენ და რომელ გააღინეს სული გული ყველაფერი და რომელიც ისა დღეს მართლმადიდებლობა საქართველოს სიმტკიცია აი ამ ფესვებს ერწვია ხო ხედავ როდესაც ჩურნა კითხვა ლორთკეფანიძე რა ფინანსებზე რო წავიდა საუბარი კი მაგრამ ამ კათოლიკებს პროტესტანტებს მუსლიმანებს დაფინანსებ იმაზე დადუნე ეს არა არა მარტო ამას უნდა მოხს რატო სიძული რატო ეშმაკი ზის მიზრიმაში ესენი ათესი გამოტვინებულები არიან იმიტომ რომ აი აპამიტი წამოწთარი იყო მაგეს რომ არავ ლათინებს და იმგეს რას უზავდნენ ისე იმიტომ რომ იქიდან მოდის ლათინები და ეგენი
იმიტომ რომ ეს ლათინებს მიყიდილია სოროსის სტეპნიდან და იმგეთან სული, ანუ ანტიქრისტე ძალებთან. ხოდა ისინი არ ამატებდნენ მას. ოგასოს ერთხელ უჩა მომიდა რუსეთ თუნდაც საფრანგეთის წარმომადგენელი პრეზიდენტი აქ და უთხრა რომ ჩვენ რუსეთს როგორ ებრძვით, რუსეთი რუსული გენი გაქვთ ყველაფერი. იმწუში გადააგდნენ იქ. რატო? იმიტომ ესე კლარკი არის მოდებული თელ დედამიწაზე. ეს გოროტება იცოდეთ დღეს ყველაზე მეტი დიდი სიცმიერე პრო საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე ამ ძალებს. ამიტომ არის შემოხალხო დღეს მთელი ეს ძალები შიგა რუსული ძალები, შიგა ქართული ძალები ცდილობენ რამერმე და დაამხონ მართმადიდებლები, იმიტომ რომ ეს მართმადიდებლები უშლეთ ხელს. ამიტომ და დღეს უკვე ისე მიდით პროცესი, რომ რუსეთ შენ არებ, რომ რუსეთ ჩვენზე მეტად უჭერს, რომ რუსეთს მართმადიდებლებს მისაუბარი. ხვათო ზეგ იქ მოკლთა გორებს და იმასერია იონ კონსტანტინე როცერია, რატო? წითლები უნდა მოიყვანო. მილიარდობით თანხას დახარჯავს სოფლიო იმის გამო, რომ წითლები ისე გააწეთ რუსეთი. რატო? იმიტომ რომ ეკლესიას ასე დემოკრატიული მიტინგი ვერ ხებია, პიდა, იმიტომ რომ ეს ანტიქრისტემ თავისი დემოკრატიული მიტინგი უკვე ჭყალები სააშკარო უნდა გამოაჩინა, არაცოთ ეს. ამიტომ უნდა გააწეთო, იმიტომ რომ იქ მათი გოშიებს გამოაგდებს აქეთ და ევროპაში თვითონ აი დევნურ სტატუსით, რომელიც თვითონ და ჰომოსექსუალებს ებრძოდნენ სინამდვილეში, დედა ეკლესიას მეორე ხელით ებრძოდნენ. და მეორე მხარე, რომელიც უკვე სააშკაროს გამოიყენა ეკლესიის სინამდვილეს საბრძოლოდ. მაგრამ უფალი ჩემო ხალხო, ხმა არ არის. უფალი ყველაფერს დააკუდებს იმ ქარბურბალებს და ყველაფერს შეაჩერებს. მაგრამ ჩვენ ჭკუის ასეულობა იქნება, როგორც ადრე იყო. თუნდაც ის რუსეთის ჯარი და ყველაფერი. ჩვენ ჭკუის ასეულობა. გადახედეთ, თქვენ უბრალოდ ისევრია ებრაელი ერისა. ებრაელს ერთ თითქმის სახელმწიფო სახე შვიათი რქონდა. ერთადერთი იყო სოლომონის და დავითის მეფსამონის და ასეთის დროს. დაჩენ ისორია შეუნახო თითქმის ხან იყო თავშად ეგვიპტელები იმის მასშტაბში ხან იყო ბაბილონის ისე ხან იყო იმის რა ქვია სპასეთის დროში მერე იყო უკვე ქრისტეს დროს უკვე აგერ რომაელების ხელში რატო იმიტომ ყოველთვის ეურჩებოდა ერი ღმერთს და ყოველთვის საჭიროში მიდიოდა და წარმოიდგინე მონობაში მყოფ ისრაელთან მოვიდა მაინც ქრისტე იმიტომ ისე შეულიერი და ასე იმართება დღეს საქართველო იმიტომ თავის მხრივ თავს ვერ გებულო ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ ისე უკვე გადავგვარდეთ როგორც ისრაელი უდაბნოში რომ გინდა თუ არა უნდათ მონობა გამოყონ თეთრი დათვიდან თავი და ეხლა უნდა გამძრო ლომის ხახაში ჩავაგდებიო თავი და რანაირში იცი მტერს აბუსურებ ამას დემოკრატია მოფარებული ყველაფერი გექნება საჭმელ სასმელ თავი ჭკუით იმიტომ რომ გენო ყუჭი ამოიძო მაგრამ არ გექნება სული მოძორი ძალი ორი ასე უნდა გადაგავცი თამას ეკლესია არ დაუშვებს ამიტომ ეს ბრძოლა ეს დღეს ხოდა ამგეს მიაჩნია ჩვენ თუ ეს თქვით ჩვენ დაუშვათ ბიჭო მე ამგენიზი მოხრე კი არო რომელმაც მთელი რუსეთი გააწითა და ანუ აი ამ ტარტაროზებისა ტროცკისტების და ამგეს ლენინის მიმდევრების და ამ ძალების რუსებისა რუსები კი არა ესენი არის პირიქით დაპყრობილია საფრანგეთის რუსეთი კაცო ასევე ჩვენ ტრაგედიაში ვართ დღეს ქართველი და იქაც არიან გავსი აქაც არიან მაგრამ იქ სიღრმეში მართმადიდებლობა აქ სიღრმეში მართმადიდებლობა რომელსაც ერის სიმტკიცეა ამიტომ ეს სიმტკიცეს გაერთიანება გვინდა ერთ ყოფანა გვინდა ჩვენ ამჟამად ეს იციათ სატანისტებმა ამიტომ ყეფე ამიტომ არ მოწოთ პატრიარქი ამიტომ არ მოწოთ ზუსტად თუნდაც ის ეხლა ოღედავნი ის კი არ გამოვიდა სადაც მეუფეშიობდა ანუ პატრიარქის და მთელი ეკლესიის ხმა ეს ინამდვილეში რომ ნუ გავაკეთეთ აბორტებს დავიცვა ჩვილი ბავშვები ჯერ არ დაბადებული ამაზე არც ერთი პასუხს არ ცებს არც ეტელევიზია სარაცო რა თუ დამტარტაროს ხალხს ვინც გამოეთრა ეგან არ უნდა იმიტომ ეკლესიაა და ეკლესიის სიახშია რო ნახოთ თქვენ მრავალშვილიანობა სად ნახავ სექტანტებში და მამაძაღლებში დამგეს ახლა რა უნდა ეს მრავალშვილიანობა წარ უნდა ამდენ მრავალშვილიანობას უნდა წაართვან შენი შვილები და როგორც უცხოეთში ჯიღნიან მერე ეს ფუნდიჟა სოდომ კომუნისტები და მათ შვილებს ისე უნდა გავკეთებ ჩვენ ეს თამაზე გამოშტერებულია აი სუფრასანო იყო ზოგჯერ ადამიანთა კი არა მე არ ვარ მომხრე ამ უნდა ცემო ერთი ვინ ცემს არ ვინ ვინ მამაძაღლებს მაგრამ სად მოეთრევი ვის ქვეყანაში მოდიხარ შენ ის ორიას მაინც გადახედა შენი ცხოვრება მაინც გადახედა შენი ქვეყანა არის დავითის ქვეყანა თამარისებო ქეთევანის მთელი ცხოვრება შენი ეს ქვეყანა ისინი მოთრეულნი არიან და არ გასვენებენ თავისი აზრი უნდა ჩემო გახვი თავზე მე ვარ დიქტატორი
ისია დიქტატორი, ის ჯერ არაფერი არ ქონია და არ აქვს და გახვენ მისა და როგორ შეძლონ მე რას გიზამი. გამოდის ეს ახლადიანი და ეკლესია უნდა იყოს გამჭვირვალე. შესაძოდაო. რომელ გამჭვირვალეზე მესაუბრები? მეოფე სერაფიმე ღმერთმა დაუშვა. და ვიტყვი ტელევიზიამ თავი ჩვენ თუ მოატყლა, კი არ მოატყლა, ღმერთმა დაუშვა ეს. და სხვა საპატრიარქოს უცად ამ ახლადიანების ძალები იყო. იქ უგულავები და იგი როგორ უყებს პატრიარქს და მუჭურთხამდე და ეს თავხედები როგორ ეტუტუცებოდა ჩვენ მამას. და ამის გამო იყო რომ ზუსტად ამ ძალებმა ვიტყოდაც შეთხზენ თავი და ვერ შეხზნენ არ გამოვიდა თლად მეუფე სერაფიმეზე და ასეთი რამე თუნდა თავი ჭკუი დაუწია რა დაუწია პირიქით მართმად ქრისტიანს ყოველს უყვარს ასეთ მდგომარეობაში და ეყარება ეს ასიცვირი იმიტომ იქ რო ყოფილიყო რამე ვინ და ვინ გამგებლის თუ რაღაც ათესა რატო იმიტომ რომ ესენი ერთ ფაფში მოხარჩული ლეგვები არის ვისები რომელ გამჭვირვალობაზეა ლაპარაკი? გამჭვირვალობა თვითონ ამგესა უნდა მოსწონდეს ეკლესია, იმიტომ რომ ეკლესია როცა ამოიღებს მას, მე სადგაზრობია. თესი ასწავლის ეს დღეს ეკლესია შქუას პირიქით. ასწავლის ეს პატრიარქს ამგეს შქუას თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. ესა სატირა სასაცილო რო არ იყოს. ხო და ამიტომაც შემოხვდა რომ ძალიან დიდ საზღეროს თამაშობს აბაში ტელევიზია. და ნახე როგორ საზოგადოებას იჩევს. იმას კი არ მომდოდა. კი, შენ ცოდები არა გაქვს? შედაროცილო ცოდებს ორი სახე წერია ყველგვარი. ცოდვილი იყო დედაკაცი, მაგრამ რო უთხრა უხარმა. ვინმე არის მომჩი არა, ماشي, ატეკდა წათი. არაფერი არ უთხრა. მაგრამ სული წმინდა მობელებზე უფალი რასაოს. არც აქ ეპატიება და არც იქ. თუ შენ რო გამოდიხარ და თეთრი გინდა შავი ვიქნა. და შავზე თეთრი და შე რო გინდა რომ თუ დებილია საზოგადოება და ვერ გაიგებს ეს ახლადიანის ნაირები, საცოდავები გამოდიან და ბოდიშ და თელისისხში და მამაძაღლობაშია, თხელი და საქართველოს თბილისის და ბოდიშ და გადაგვარებაში და ბუდას ბარები და ათასაზიზრობების ამგენისხში გაკეთებული. ეს სასწაული შკუას პატრიარქს. და იმას რა ქვია საპატრიარქოს? მაგრამ რატო? იმიტომ ამის უკან დგას ის სამღოლო დასი ზოგიერთი მავანი რომელიც ვერიტანე პატრიარქოს და უნდა თან ფარისევლად ამ ძალეს კაიაფას არ უმადგენლებს რომ თვითონ პატრიარქთან სტატი დაიბი მაგრამ ორას უკაცრავთ ესენი მაგას ვერ მოახ არ დაუშვებს უფალი სოცხლი გაუხდებათ მისად ჯოჯოხეთ ჩაიყრებიან მაგას ვერ მოესწრებიან შემოხოთ ეს კარგად უნდა ვიცოდეთ ამიტომ ჩვენ ერთადერთი რა რაც გვაჩვენა დღევანდელი სიტუაცია მე კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდით მერს რისი ეშინია რა არის მათი თურმე ეს ყოფილას ლოცვა ყველაზე დიდი, ხო? ვაჩვენა მეტი. ამიტომ ჩვენც ეკლესიაში, აი ჩემი თხოვნა იქნება. აუცილებლად დავიწყოთ აი ორშაბათიდან ყველა. დილიდან ვიტყვი 9 საათიდან ხო გაიხსნება ეკლესია. აკ დილიდან მორიგეობა შეიქმნება, საღამომდე სალამდე მესათლი იქნება, მორიგეობა შეიქმნება და ყველა მოხდა ფსალმებს. დაიწყებ და იმ ჩასართავებს, რაც მე ვიცის. საპატრიარქო უფალმა ძალიან ერთ ამისას უფალმა აკუთხოს ერთვის ამგეთ ჩასართავებს და აღდგენ ღმერთის ჩაუხთავ ჩვენ ყოველვა აცა და დიდებაში და ეს დავიწყოთ ჩვენ აი ესე შევერთე ჩვენ აი ასე ძალებს რომ აი ამ ბოროტებას რომ ერთგვარად განხარწყლება მოხდეს ამიტომაც შემოხალხო რომ იბრძვის შეშმაკი მარა ხოიცი წერია კაცო ანტიკეს უნდა მოვიდეს ამიტომ ჩვენ მას ის მოსწონს ვერ შევაჩერებ თუნდა მოვიდეს მაგრამ ვერ რაწერია იცი ანტიქრისტე დაიმოთება ხო იცით ორმლესული მახვილი დაეცემა და შუაზე გაყვეც მას და ყველა ბოროტები სასული ამიტომ ის უნდა გეშინოს გეშინოს ჩვენი სულების და ვეცადოთ გამშობდეთ მას დანარჩენი იმისი ნუ გეშინე თუ ლოცვი ჩვენ შევერთებით პატრიარქს ამ ჩვენ დიდ დემთავრებს უფრო მეტად აცხადო დიდი ძალა იქნება უფრო მეტად განათდება ეს მადმოსილება და უფრო მეტი ბევრი ჩვენი დანი და ძმები გადარჩებიან და აი ამ ანტიკრისტე ძალებს ბოლოს მაინც დაიღებენ თორემ ამგეს იგიც გვიწერია ვიცი ჩვენ ეკლესიას ესენი ვერ მოისვენი ვერ გას აი რო ვერაფერს მოუხერხებენ და ვერ დემაზე და ქართულიანი ეს გენიდან ვერ ამოშიენ ეკლესიის აი უსიყვარულობას ვერ დაუნარგავენ და პირიქით ვერე დაიწყებენ დევნას, მაგრამ ესეც მცირე ხერხი და ესეც ჩვენ მოვიციეთ სამგლოდას. ჩვენი გაუკომართებული ცხოვრება არასოლიდით, არა მოსმენ, არა უფროს უწროს გაგებით.
და ისეთი როგორც თუნდაც ეჭიღლაძეები და ვიღაცები არიან და გამოდიან და ოდიშდა იმას აღებენ ეპისკოპოსი არ ეცენ და თავისი პოლიტიკური სიმახინჯე უნდა მოაფქვენ ხალხს. ასეთი სამბოლო დასის გადა მე გამოიშება ეკლესიის მოსიყვარულო იქნება. მოგამი. აი მე გამოიშება. ვინ იქნება მასხური ჯვარცმის დროს მის გვერდში. აი მასა ძალიან დიდი მშვენივრია. შედაგებო და გავითხარე. თქვენს ნაწილობდა გავიცი პასუხი, მაგრამ მაინც მინდა აქ გავალვა ფოტოგრაფია. ქიმიკი ატეხეს, რომ თვითონ პატრიარქი არის ქართუშოვის ქვეყანა და დაწყინდებო და შეხედო პესიმიზმში არის ო პატრიარქი და გახარებულები და აქტუალებულები იყვნენ თუმცა. ჩემო კარლო, კიდო გეუბნები. ქიშობელი დედა სმარტ თუფალი საქართველოს დაარწმუნოს, მაგრამ პატრიარქს ის არ დარდებს. ო აი ამ ძალეს შეჭერები. როგორც ანდრია სალოს ხორებაში რა არის იცი? ანდრია რომ იდგა და ხედავდა ახალგაზრდა ვიდეოდა ცოტათი ქცეოდა ანდრიამ ტირილ დაიწყო. აი ესე ტირილა ტიროდა ანდრია, ტიროდა ტიროდა რომ გული არ მოუსკდა, ქვითინებდა და სლოკინებდა ტირეთ ასე უთხრა და ჩამოესხა ხმა და ეუბნება ანდრია, ანდრია შენო ცირეთ შეხედეო. და ასე განიცდიო მე თელ სამყაროს მიჩერები ვარ. ამიტომ რაც უფრო სულ ერთხელი უხსნება და მამაშურის სიყვარული აქვს ადამიანს მას ადარდებს ჩვენი მდგომარეობა. ჩვენ მდგომარეობა ადარდებს ჩემო ხალხო. თუ არა, მის პიროვნულ მეზე და ეკლესიაზე კი არ ადარდებს. საქართველოს გააბრწყინდება მანიც ის, მაგრამ მას უნდა რომ თითქმის ყველა დედას და ყველა მამას უნდა რომ ყველა სწოდეს მისი შვილი. და ეს ადარდებს შეპატრიარქს. აი ეს უკლავს ხობს. და ჩვენ იმხელა გაუკომართებული ვართ, რომ მამული სიყვარული არ გაგვაჩინე ჩვენ მოშანეები. მამას რომ შენ ზეთკება გული და შენ ეცოდები, თავხედები არის ისე. ამოდი ანდა ვითომა სამგეს გონია პატრიარქს და ვინმეს აღარ პატრიარქს აუნდა და მაგრამ ჩვენ ასეთ ვერ მოხავდნენ თავს ჩვენ როგორც ეუფე გალესა და იქნება როგორც ამგერმა წუთის სოფელი მოჭამა არ უნდა ეს წუთის სოფელი მათ ჩვენთვის პავლემო ჩვენ გასაგებია რაჯობია ქრისტესთან ყოფნას მაგრამ სანაოდ თქვენთვის აღარ ამგე ჩვენ გამოაჩერებს მე თუ რა ამის საერთოდ არ მეწოდება ჩვენ უკვე დავეწოდებით ერთი წმინდა მამა როიხილა ზეცა შავიდა ყველა იგიდა ნახთიშობილი არა სად არის ნახთიშობილი დედამიწაზეო კაცთა გულისათვის დადის ესე იგი სასუფეველის და დიდებას და სადიდებას ტოვებს რომ ისო უყარ ნახთიშობილს და ასე სადაც პატრიარქს აგინებენ ასეთებს საწოდებს არის ნახთიშობელ დედას თვითონ მაგრამ ნახთიშობელ დედა სლოცვით უფალმა გაწყალი ღვინოთ აქვს ეს საშენ აი ამ გაწყალებულ ადამიანებს რომელსაც დღეს არასხვენია და არა ბევრს მოაქცევს უფალი ამ გადააღვინებს და მე სამაგეროდ მეორე მხარე დადგება როგორც შობიარობის კიბლის დროს დედა გაანისის კიბლის მაგრამ ოდესაც დაიბადება თავისი მისი ძე პირშო ხოიც და უხარის ასე გაიხარებს არა მარტო ზეცას არამედ დედამიწაზე ჩვენი პატრიარქი მოთო დემთავრები ამიტომ საქართველოს გააბრწყინდება ეს როგორ თქვენ მოგშერებელი ისემ წამს მაგრამ მათ უნდა რომ ბევრი ადამიანი მოვიდეს ამას რა შეიძლება ილია მეტი მოც რა შეიძლება ილია მეტი მოიყვანეო ნიში ყველა კი არ გიაკეთა მაგრამ განა მან არის ისე ეს მაგრამ მას უნდა რომ იქ ძალიან ბევრი საქართველო თითქმის მთელი საქართველო მიიყვანოს მაგრამ იქაცერია ბევრი არ იქნება ასე თვით სამბოლო დაშიდაც არ ეწმუნები პატეგზე ვინც არ ეწმუნება მისვისა ეს უნდა გამიგეთ იმიტომ რომ ერარქია დედამიწაზე მოქმედეს აი ასე პატრიარქიდან ზემოდან ქვემოთ რიგით დიაკონებიც კი მაგრამ ვის ზედა მოქმედებს ვისაც უყვარს ეკლესია ვისაც უყვარს თავის პატრიარქი ვისაც უყვარს სამღვდელო და მდელი რო და ასეთი სასულიერო პირი ვითომ და რომ გამოვა და დემთავრებს ეს ასე ვითომ პიტაბი დაიწყო საშკაროდ გინოს ამნაირს არ უნდა მოოს ის საწოდო ეშმეკ შეპრობილად უნდა მიიღო აგი ასეთ და როგორც ცეცხლე სექტატებზე ვარ არ უნდა უსმენ არ უნდა განიკითხოთ აკითხოთ ამ კეცოდებს ეს სხვა რაღაც არის ამგეთ მოსაფრის სიტყვაზე იყო კიდევ ეს მე უფრო მომგონდა მისი მოღვაწეობა დაიწყო თუ კანდიდატო ეკლესია თუმცა პირდაპირ მიცნობი გარემო მაგალითად რომ არის ქართულში წავიდეს სამდელოება და უკადაგოს ხარც ამაზედაც ჩემო ხალხო ახლა რა ერთერამია ერთი რამეა ეკლესია მადობაღმოცო ასეათეულზე თავის მისიონერებს აკეთებს ხო მაგრამ არ გმარა მაგერა ღვთისმშობლის დედის მიმოსვლა რომ წაიკითხოთ ჯოჯოხეთში სრულიად ეკლესიაში წავიკითხეთ მასოს
იქ რა წერია ღვთისმშობელ დედა ხო ჩადის და ხედავს ამ ჯოჯოხეთში ყველაფერს რა დგება ყველაფერს და უავაზე წმინდანებს მოუხმობს აკაბელთა დედებს ყველას ეუბნება სადახართო უფრო მეტად გააძლიერეთ თქვენი ლოცვა უფრო მეტად ესეც ასეა კაცო მაგრამ თქვათ გული კიდო მეტი უნდა ჩვენსგან ეს ორია იმის რომ ზუსტად მეტი ქადაგება უნდა მეტი თუნდაც გასწავლოთ მოსახლეობასა მეტი უფრო ზრუნვა უნდა ეს ეს როცა მას უკვე ამაში რა შეიძლება ესაც ორია ხო მაგრამ ხალხი ხალხს როგორ გეკაცება ხალხის უბრალოდ ძალიან კარგად ესმის ეს პრესა და ტელევიზია აბუქებს ამას. ხოლო მე ამას ინერზედაც ხაგემაჭანას ქართულ სუფრასანაც მადლობა ღმერთს, სადაც მომიწი ამ ხანებში და საბა გუშეწილებზე ბავშვის ნათლობაზე. და ძალიან კარგი აზროვნება ქონდათ, ძალიან პირიქით უფრო მეტად კარგად აზროვნებს ხალხი და უფრო უყვართ ეს. ასე პატრიარქის სიყვარულს ღერ ეკლესიის სიყვარულს ამგეს რაც უფრო ქართული კაცის გუნება ხო ის რა არის? რაც უფრო მეტად წაგებძოლებიან და მით უფრო მეტად გვაყვანენ. ჩვენ მუსლიმანები ვიყავით. მუსლიმანს რაც უფრო მოუჭერ ხარ უფრო მეტად ეშინი. ანუ როდესაც წერია და თურქეთი დაამხო ზუსტად მართლმადიდებელი რუსეთი. ბევრი შიშისგან თვითონ ქრისტიანობას აღიარებდა. და ქრისტიანობაში მასი არა ჩვენ რაც უფრო დევნიდნენ ქრისტიანს უფრო მეტად ძლიერდებოდნენ. ეს უფრო რაღაცა და შენ ახლა ფიზიკურ დევნაც არ მადლობა ღმერთს გიწვიცავს რომ არ ვარ საათ ამის ჩვენ ერიან საათ ვერ დაგვიტებ თამას ამიტომ არ ვშობ მე თამას მაგრამ მოდი მეორე მხარეს მონებრი ამიტომ გვაწვით უფალი და რა თუნდა ვინმე თუ მაპატიოს მერთმა და აი ესეთ იმას შეიყვარებს დაუშვათ გადაცემებში რომ ეს ხალბატონი ცხადა ხალბატონი არა ვინ იყო სასოდავი კაცო ეს იმ გრიგოლიეს გადაცემაში ეს იმის რესპუბლიკელი რო იყო თუ ვიღაცა იმის ასე თუ დადგება, დაი დადგეს. ამიტომ ამის უკან ეშმაკეთ გასა, იმ გეთანეთად მოუწევთ უფრო. ვიცი ჯოჯოხეთი რა იქნება ბოლოს? აი ესენი რომელიც დღეს ამ სორო სისტემის ამგენს და ფულების გამო რამგეს ერთიან და სულ ერთად რომ მოიყრიე თავს და მიხვდებიან ჯოჯოხეთს ამგენს გამო ჩავარდნენ. მე ესენი და იგენი დაჭამენ ერთმანეთს. ესა მათი ჯოჯოხეთი. და ჩვენთან პირიქით წერია. შენ რო შეხედავო ვისი ლოცვით გადარჩენი, უფრო მეტად შეგიყვარდება ეს ხალხი. უფრო მეტად შეგიყვარდება ეს რო შენ ქრისტე აი ესე ცოდვებში გაპატია რომელს უფრო ეყარებო რომელსაც ცირე ძალანტო უფრო მეტი შე უფრო მეტიო პეტრე ეუბნება რომელსაც უფრო მეტი ევალა თისინაში და უფრო მეტი შეცო მაგრამ შეინანდა და ამიტომ ამ სინეურს გამო მეტმა გასმიდა უფრო მეტად სიხარულში იქნება ეს ეცაში ამიტომ ჩვენ კიდე გეუბნება ჩემო ხალხო ამ პრეზიდენტ და ამ ტელევიზიად უფიქროთ თვა გადიდა ადამიანთა გულებს მომიჩერება პირიქით შეჭდა ჩვენ ეკლესიაში ხალხებს რა არ შემოდარა პირიქით პირიქით ხდება გულებთან მიმართებაში არ გუთ მე არ გონია იმე პირიქით ხდება უფრო მეძიოთ მე რომ მახსოვს ვეთ პატარა მოხდა თუნდაც მიწის რომ მოხდა და რაღაცა მოხდა მთელი ხალხი გამორბდა ეკლესიაში პირიქით ეს გაჭირებები მე რომ იცი რა წერია საქართველოს ოდესაც საქართველოსში დაადგება დრო და სწორედ სოფლიო ომების არეულობა რო დაიწყება და კრიზისი და შიმშილობა ჩამოვარდება ამ შიმშილობა გაჭირების დროს უფრო მეტად მოახალხე ეკლესიაში. ამგეთ უფრო მეტად მომხედავს ხო? ვერთი მერი ამ ადამიანს, ჯერ სულიერს და მერე ხორციელსაც მიცევს. ეს ძალიან ტრაგედია, ხედავთ, ყველაფერს. რაღაცნაირად გაუკუმართებული თვალეთ უნდა თუ შეხედოთ. არ უნდათ ის არ, მაგრამ ეს გეჭერია წინასწარ არა მე მაინც ამბობ იმ ამბობ თვითონაც იციან და ხვდებიან რომ ეს ძალიან კარგად იცის იმ ქალმა როგორ არ იცი და გუდი და მე რა ბიჭო ბერძენის შვილები და ემგენის ისტორიას გადახედე თქვენ და მივხვდები 9 აპრილიდან და 9 აპრილისიდან და მერე მოყოლებული ზოგიერთი მარტო პარტმემაში მერე გახდა და მერე იქიდან მოყოლებული ჯერ ავადავა დამეუწდება ამერიკელებთან და ამ უცხოელებთან უნდათ ასეთ რამე გაეკეთებიათ მთელი ჩვენ თვითონაც ძალიან სიმდიდრე რო შემოსულიყო ჩვენთან რომ ჩვენი ეს სიწმინდე რაც არის ხათო ყველა ესე ვითომ სამუზეუმო მითი გაეტანათ იმაში დაქვია ამერიკაში და დიდი ფული შემოგვიდოდა ქაყალბების სადაც არის დანაკავალდობა შეუმიცი აი მე როგორ შენი სიძმე მე შეგიქმნიან დაუშვათ ორიგინალს ისეც ვერ გაიგე სასავლეკი და შენი სიწმინდებს იქ დაიტოვე ნახევარ ეს ხომ და ჩადებული რომ ამ გენს ამ გამყიდველებს აძლევდნენ ამ ფულს.
დეს მოდია, დღევანდელ დღემდე მოდი, ეს მე მე და არ შემეძალები. და შეერთენ, რა არის ეს სულიკო იმ ხალხთან გაერთიანდა. ამ რესპუბლიკაში ეს ძალები გაერთიანდა. რა გიქვით შენ? მამა, უსუფაშო, როდესაც პარტიის თავმჯდომარე, პარტიის თავმჯდომარე, ერთად ვთქვა, მე შულს აღვდი პატრიოტა, საქართველოს პატრიოტა. მე ვძდი სოფლიოს პატრიოტა. გამარჯობა შენი კაცო. სოფლიო პატრიოტა. ჯოალა თვითონ თვითონ მაგას იყოს რომ მოუსე, მაგრამ მარიოჩი რა სიტყვა გამოთქვა? ატრიაქტა თელე იქ ორმოკაც იმას არ ყოფნას. მაგრამ ამიტომ ხალხო კიდო გეუნები. დღეს არის ზოლა რო ქრისტეს ხალხს და ქრისტეს ეკლესიას ეგრის ანტიქრისტეს ძალები. ამიტომ ქრისტე გეუნება, ნუ გეშინოთ, მე ვძლიე მათ. ამიტომ ესე მიიბრძვიან. ასაკურია. მათ ანტიქრისტე აიჩი. ანტიქრისტე არის დოლარს. ჩვენ ქრისტე ავიღე, ქრისტე გაძლევს ხონებას, სულიერ უკვდავებას. მარადისობას გაძლევს, მომავალს იმეც გაძლევს. თამის მომავალი არ აქვს. ამგეს მომავალ ჯოხეთია, წესამსურებას. გაუგმურებულია, როგორ აიცი რატო ძნელი, აი სიბრმავე აქვს ადამიანს, აი წუთი სოფლის გამო. თუ შეიყვანეთ სოფელი ისე რომ გებეთ აღარ უნდათ. და თქვენ არის ფიქრობთ, მაგის თავებო ძალიან კარგად იციან, ვისაც იმსახურე რასაც აკეთებენ. და ამგეს უკვე დოლარები აქაფარებული და ეს გონია თუ წუთი სოფა 1000ები არის. 1000ები ყველა დიდი ვოროტება. ხოსეკანტი ადამიან რაღაც რომ რამე მოხდეს რაღაცა უკვე შეიძლება მინახეს ეგ და გამოვარდა რომ მომეწონა ეს რაღაცა და გამოვიდა მეფეთ იმისა რომ აი დამახინჯებული პუნქი არ მაგრამ ის მივთვა რაღაცა და ათეისტი ყველაფერი გამართლებული ათეისტებთან ათეისტად კაცის ყოველს გამართლებულია არკულობაზე ლაბარაგზე დმედი ნარკომანიაზე ეზერმედია ოღონდ გამოდის და ეგ საზოგადოებაში ესეთი ნარკომანი ვინ გინახა შემოხაბო უნიჭერესი ბიჭები დაადები ნარკოტიკები უნიჭერესი ბიჭები ჩემს მეგობრობიდან რაც მახსოვს. ტვინით რო ხერხავდნენ, მე ფულს ვეღარ თვლიდა, ხელში ისეთი დაარდებინა ნარკოტიკები. ეს უნდა რომ დაგვიბეჭო კაცები. შესანიშნავია. არა მარტო ეს კაცო 1000 რაღაცა ამას კაცო. კარგი, რა შეკითხები ხომ არა გაქვს კიდე? კარგი, ახ მე თვითონ დავსვით.